ქრონიკის კითხვებს. ახლა კი უპასუხებს თენგიზ შარმანაშვილი, ქართული ოცნების წევრი. მოგესალმებით ბატონ თენგიზ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ სარჩელზე, რომელიც საქართველოს პრეზიდენტის სახელით შევიდა საკონსტიტუციო სასამართლოში და რომელთაც მისი ავტორი არჩევნების ფარულობასა და საყოველთაობის დარღვევას აპროტესტებს. აი, რა მიზანი აქვს ამ მექანიზმის გამოყენებას პრეზიდენტის მხრიდან და არის თუ არა ეს გზა აი ამან გააჩინა, ესე ვთქვათ, აქტიური პოლიტიკური დისკუსია აი ამ თემამ გადაავადოს ახალი პარლამენტის უფლებამოსილების ცნობა? მოგესალმებით, მივესალმებით დელემაყურებელს. თავიდანვე პირდაპირ დავიწყებ შემდეგი განცხადებით. არანაირი მექანიზმი, რომელიც შეაფერხებს ამ 10-დღიან დათვლას, რომ ჩატარდეს ახალი მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა საქართველოს კონსტიტუციით, განსაზღვრული არ არის და ვერავითარი სარჩელის შეტანა პრეზიდენტის მხრიდან ამას ვერ შეაფერხებს. ვერანაირი არგუმენტი ვერ მოიტანეს, ვერანაირი ნორმა ვერ მიუთითეს, ვითომ იმ კონსტიტუციონალისტებმა, რომლებიც ამ თემებზე საუბრობდნენ. და ბოლოს ქალბატონმა ბესელიამ დღეს თავის ინტერვიუში განაცხადა, სამართლებრივი ლოგიკა არის ასეთიო. მე არ ვიცი ახლა ეს ლოგიკა რას ეფუძნება. ან მისი სამართლებრივი ლოგიკა რა არის, მაგრამ არანაირი ნორმატიული დატვირთვა ამ საკითხს არ აქვს. ეს არის ფაქტი. და ყველა, ვინც სხვაგვარად საუბრობს, ან არაკეთილს ინიციერად იქცევა, ან არის დილეტანტი. ჩემთვის არც არაკეთილს ინიციერი განმარტების მიმცემების და არც დილეტანტების აზრი საინტერესო არ არის და არც უნდა იყოს საინტერესო ჩვენი მოსახლეობისთვის. ეს სასახაა და ყოველ ჩემ ნათქვამ სიტყვაზე პასუხს ვაგებ. ხო, მაინც რომ განმარტოთ დეტალურად ბატონ თენგიზ, ხომ არის მოსაზრებები აი ამ ახალი პარლამენტ შეკრების გადავადების შესაძლებლობაზე, იყო ვერსიები კონსტიტუციონალისტების ნაწილის ვარაუდით, რომ რა კი ვადის დავის ვადა არის რამდენიმე კვირა, მანამდე ითვლება, რომ მომავალი 150 დეპუტატის მანდატის საკითხი სასამართლოშია, ან ყველაფერი უნდა გადაწყდეს მაქსიმუმ პირველ სხდომამდე, ანუ 25 ნოემბრამდე, რაც ასევე არის მოკლე ვადა. აი, როგორ განმარტავდით აი ამ წესრაზეც აპელირებდნენ ამ მოსაზრებების ავტორები? ეს ვადაც განსაზღვრულია კანონით. ეს არის ერთიანი ვადა. როდესაც კანონმდებელი ამ საკითხს იხილავდა, მან ძალიან კარგად იცოდა ამ 10-დღიანი ვადის შესახებ და ერთი თვე და 10 დღე ერთი და იგივე არ არის. აქედანაც ჩანს, რომ მისი განზრახვა ამ პროცესის შეჩერება არ იყო და ვერც იქნებოდა. უამრავი სხვა არგუმენტის მოტანა შემიძლია. უბრალოდ თვითონ დაუკვირდით მათ განცხადებებს და განმარტებებს. არც ერთი ნორმა არ ჰქონდათ კონსტიტუციიდან მითითებული, გარდა რაღაც აღქმებისა და გარდა რაღაცა ვითომ ლოგიკისა, რომელიც ამ პროცესზე მიანიშნება. ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. ასე რომ ეს საკითხი ისე რომ ან არის დილეტანტების სამოწეული, ნუ დავარქვეთ ყველას კონსტიტუციონალის, ვინც კონსტიტუციაზე საუბრობს. ან დილეტანტისთან აქვს საქმე, ან არაკეთილს ინიციერებასთან. მესამე გზა არ არსებობს აქ. ცალსახად ვამბობ, რომ ასეთი მექანიზმი არ არსებობს. ეს პირველი სხდომა შედგება და ეს სარჩელის შეტანა ვერ შეაფერხებს მე-11 მოწვევის საქართველოს პარლამენტის პირველი სხდომის ჩატარებას. კი ბატონ, რაც შეეხება ახლა პირველ სხდომაზე პარლამენტის უფლებამოსილების ცნობას, რომელსაც თავის მხრივ საფუძვლად უნდა დაედოს პარლამენტის წევრთა 2/3 უფლებამოსილების ცნობა, ხომ? ოპოზიციის სურვილი, რომ ცესკომ არ გასცეს მათზე დროებითი მოწმობები, გასაგებია ეს, რომ როგორც თავად ღიად თქვეს, აი ამ პროცესისთვის ხელის შეშლას ისახავდა მიზნად. კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, რა პოლიტიკური და სამართლებრივი ბერკეტია ეს გზა ოპოზიციისთვის და თუ შეიძლება ეს ასეთად აღვიქვათ? ბატონმა მამუკა მდინარეზე სულ ცოტა ხნის წინ განმარტა, რომ ეს არის თაღლითური გზა და მოტყუება არის საკუთარი ამომრჩევლის, ალბათ თავისი უცხოელი პარტნიორებისაც, რომ თითქოს ისინი იბრძვიან და ისინი იმსახურებენ მათ ყურადღებას. რა თქმა უნდა, ეს მექანიზმი არ არსებობს. მათ წინაც არ დაწერეს ეს განცხადებები, იცოდნენ რა, ამაში დარწმუნებული ვარ. იცოდნენ რა, რომ ამაზე სამართლებრივი რეაგირება ვერ მოხდებოდა, იმიტომ რომ ეს არ შეიძლება იყოს სამართლებრივად განჯის საგანი, ისი განხილვაც კანონმდებლობით არ შეიძლება. ანუ აქ ორი მიზანი ამის. ერთი, რა თქმა უნდა, რომ შეცდომაში შეიყვანონ თავისი ამომრჩევლები, რომლებსაც ატყუებდნენ დღენია და რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ და ვითომ რაღაცისთვის იბრძვიან, ვითომ რაღაც სამართლიანობისთვის იბრძვიან. და ასევე ალბათ თავისი ჭკუით შეცდომაში შეყავთ მათი პატრონებიც უცხოეთში, რომ აჩვენონ რამდენად შემართულად იბრძვიან ამ საკითხებთან დაკავშირებით. თუ მართლაც აქვთ
სრულ და მართლაც აქვს განზრახვა კანონის შესაბამისად და კონსტიტუციის შესაბამისად მათ შეუძლიათ მიმართონ უკვე უფლებამოსილების ცნობის შემდეგ საქართველოს პარლამენტს მათი უფლებამოსილების შეწყვეტის თაობაზე, რა თქმა უნდა, პარლამენტი ამას დაუყოვნებლივ დადგენილ ვადებში განიხილავს. სხვა დანარჩენი არის ბლეფი და მოსახლეობის მოტყუება. განიხილავს, მაგრამ თუ კი დაიწერა ასეთი განცხადებები, არის ზუსტად ქართული ოცნება დააკმაყოფილოს ეს განცხადებები? რა თქმა უნდა, თუ ისინი დაწერენ ასეთ განცხადებას, ეს განხილვის საგანი იქნება. ეხლა მე ერთი ხმა მაქვს და მე შემიძლია ჩემ თავზე გიპასხოთ. რა თქმა უნდა, ყველა ასეთ განცხადებაზე მე დადებით ხმას მივცემ. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი კოლეგებიც ასეთ განცხადებაზე არიან. მაგრამ ეხლა სხვის მაგივრად არ ვისაუბრებ. ხო, ბატონ თენკის, კიდევ ერთი თემა უკაცრავად. ახლადარჩეული პარლამენტის შეკრების შემდეგ უნდა ჩატარდეს კონსტიტუციით ასეა გათვალისწინებული პრეზიდენტის არჩევნები ახალი წესით. სალომე ზურაბიშვილმა გუშინდელ ბრიფინგზე გამოთქვა იდეა, რომ ახალი არჩევნების ჩატარებამდე, ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩატარებამდე არც ახალი პარლამენტი შეიკრიბოს, მთავრობაც დარჩეს და პრეზიდენტის არჩევნებიც არ გამართოს ამ ეტაპზე. რამდენად მოდის კონსტიტუციასთან შესაბამისობაში აი ესეთი გეგმა? ასე იგი, შესაბამისობაში კი არა, საერთოდ კონსტიტუციონალიზმის არსთანაც კი არ მოდის ახლოს. იმდენად სასაცილო განცხადებაა და იმდენად სასაცილო შეთავაზებაა, რომ აი მეტი არ ვიცი, განმარტებაც კი აღარ შემიძლია. ესე იგი, ქალბატონი სალომე რას ამბობს, რომ მე ამომეწურება ვადა და მოდით მე თქვენ აღარ შეგაწუხებთ მეც, რა თქმა უნდა, თქვენ წინააღმდეგ არ გამოვალ. რაღაც იმასაც გვეუბნება, გონი შეწყალებაც გამოსცა პოლიტიკური არ შეგეხებით რაღაც დაბადებებზე და რაღაც შევიწროებაზეც კი საუბრობს. უბრალოდ სასაცილო ტექსტია. ოღონდ მე დავრჩები, თქვენს დარჩით, არ შეგეხებით, იყავით, კი ბატონო და მოდი ასე ვისაუბროთ და ოდესღაც გადავწყვიტოთ მე ახალი არჩევნები როგორ ჩავატაროთ. ასეთი მექანიზმი არ არსებობს და ეს მისი უფლებამოსილების სფერო არ არის. ამას უნდა მიხვდეს. საქართველოს კონსტიტუციის დარღვევაში ის დადანაშაულებული იყო და საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ ეს დადგენილად ჩათვალა და უკვე დაადგინა კიდევაც. კონსტიტუციასთან ასეთ თამაში მისი ძლიერი მხარე რო არ არის და ის მრჩევლები რომლებიც ყავს არც მათი ძლიერი მხარე რომ არ არის, უკვე კარგა ხალია უნდა მიხვდარიყო, მაგრამ ესეც და მისი მრჩევლებიც ხო საკუთარ ანს არ გამოხატავენ და მიმულები არიან თავის უცხოელ პარტნიორებთან და უცხოელ პატრონებთან უფრო სწორად, რომლებიც მოუწოდებენ და უბიძგებენ და ავალებენ ასეთი დესტრუქციული ქმედებების განხორციელებისათვის. ასე რომ რაიმე კონსტიტუციურ მექანიზმზე და რაიმე კონსტიტუციურ არსებით ხელშესახებ მექანიზმზე საუბარიც არ შეიძლება. არავინ ეკითხება საქართველოს პრეზიდენტს ამ პროცესებში ჩართვა. ეს მისი კომპეტენცია არ არის. საქართველოს პრეზიდენტის კომპეტენცია რაც არის გაწერილი საქართველოს კონსტიტუციაში და იმასაც არ ასრულებს. როგორც აღნიშნე უკვე ერთხელ, ის ცნობილი იქნა კონსტიტუციის დარღვევად, ახლა აპირებს კონსტიტუციის კიდე ახალ დარღვევას არ ნიშნავს პირველ სხდომას. ეს არაფერს არ გადაწყვეტს, რა თქმა უნდა, კონსტიტუციის განსაზღვრულ ვადებში პარლამენტი მაინც შეიკრიბება, მაგრამ ის არ ასრულებს მის ვალდებულებას, რაც კონსტიტუციამ დააკისრა. ამ შუალედში კიდე ვთქვათ, ამ პერიოდის განმავლობაში კიდე მრავალჯერ დაარღვია საქართველოს კონსტიტუცია. ჩვენ რა თქმა უნდა, თუ გახსოვთ სარჩელის შეტანასაც ვაპირებდით, უბრალოდ იმპიჩმენტის პროცედურისთვის საკმარისი ხმები ახალი არჩევნების შემდეგ არ გვაქვს და რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან ფორმალური იქნებოდა და ამ სარჩელის შემდგომი მსვლელობა შევაჩერებთ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ დღე არ გათენდება, დილა არ გათენდება, რომ კონსტიტუციის დარღვევა არ ჩაიდინოს და ასეთი ადამიანი თან ლანძღავს ამ საკონსტიტუციო მოსამართლეებს, შეაქვს აბსურდული განცხადებები, ნიშნავს წარმომადგენლებს, რომლებიც საკონსტიტუციო სასამართლოში აბსურდულ არგუმენტებს მოიყვანენ ხოლმე და მეორე უკვირს, რატო აგებს, ვთქვათ, ამ პროცესებს. დიდი მადლობა. ეხლა აი ეს არის მთავარი, რასაც ის ჩადის და რაც მთავარია, ძალიან ცოტა დრო დარჩა, რომ ასეთმა ქალბატონმა ეს დიდი პოსტი და ეს საპატიო პოსტი, რასაც საქართველოს სახელმწიფოს მეთაურობა ჰქვია, მას დატოვებს და საქართველო გათავისუფლდება ასეთი მოღალატებული განწყობის პრეზიდენტისა. გმადლობთ ბატონ თენგის. თენგის შარმანაშვილი იყო ჩვენი სტუმარი.